Vagzelept gadatsemas da dres chveni stumaria Moragbe. Sherkinebis utsuleli tsevri, Naghdi Borjghalosani, Sakartvelos nakrebis kapitani Shalva Sutiashvili. Gamarjoba Shalva, rogor khar? Gamarjoba uto, karga tavad? Ra vitsi, aba khar Sherkinebis khasiatze? Ki, ara jer visvet. Ki o rato tsamogtsda? Ყოველთვის ზათვართ, მაგრამ ახლა დასვენებამ. Ორი პირა გვაცადე და მე. ძალიან კარგი. Არა, უცე ვიფიქრე მეთქი არ შემომიტიოს თქო. Შალვა, გავიგე, როცა რაგბზე მიხვედი, ისეთი გამხდარი იყავი, რომ სიარულის დროს ძვლები გიტკაცუნებდა და რა ინფორმაცია მქონია? ამის გამო რამე მეცახელი ხომ არ ქონდა, რაღაც ინფორმაცია მაქვს და ბოლომდე არა. კი, კი, მქონდა, მაგრამ დავავიწყე. ერთ თვეში დავავიწყე ეს. Ერთ თვეში მიაღწია ისეთ შედეგს, რომ ეს მეცახელი დაავიწყდათ უკვე? კი. Და მაინც რა იყო ეს მეცახელი? პაკიპუკა. ძალიან ძალიან კარგი. ერთ თვეში თუ პაკიპუკა დაავიწყე, ემდა რა დაგარქვეს მე ერთ თვეში? არაფერი, დავჭი შალვა. აა, მეთქი რაღაცა ან მონსტრი, რაღაცა კაცი ჭამი ან რამე ეგეთი დაგარქვეს თქო. კარგი. მამაშენი ძველი მორაგბეა, ხო? იახ, ახლა უკვე. სანდო წყაროსგან გვაქვს ინფორმაცია, რომ ფანტასტიკური მეღვინეცაა და რატომ გადაწყვიტე გამხდარიყავი მორაგბე და არა ვთქვათ სომელიე? მე შევათავსე ორივე, ვინ გითხრათ რომ მეღვინეცაა? აჰა, ყოჩა ხშე. Anu kargi ghuinis gemo vitsi tore, i specialisti arva. Anu shedi ton jer datsoruli ar gaqs. Tu gaqs. Ara, magram tekhnologia vitsi. Me dartsmnebuli va rom sul male shen ghuinosats gausinjavt chemo shalva. Ise moragbeebs ghuinismis tkveneburi tsesi khom ar gaqt ragatsa, magalitad alaverdis natsvlat sherkineba an sadghegdzelos gajanjeba igive rats rakshi burtis ditkhas gacheraba da tamada gajarimeb tu rakhs. Ara, ara, burts pushavt, mutsels uketebt, vaskhavt ghuinos da svavt. Svavdit, me ertan intervjuji aghnishne ro uke ნამეტანის პროფესიონალები გავხდით და ვერიდებით უკვე. დიდი რაღაც. აი ბოლოს როდის დალი? ეგრე. აი ხლა. რო ჩამოვედით ფიჯიდან. აჰა, გასაგებია. არა, რო ჩამოხედი ფიჯიდან მეტიც უნდა დაგელიათ ისეთი შეხება. ხო, ნუ დასვენება გვეკუთვნის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ისე რამე რო იყოს შალვა, სმაში დაგვიდგება ზელანდია? ღვინოში ვერ და ლუდში ალბათ კი. ლუდის სმაში კი. ხო, უნდა დავხვეწოთ. მე მივმართავ ჩვენი ნაკრების მწვრთნელს, რომ უნდა დავხვეწოთ ლუდისმა. რა ვერ გავიგებით? რატო უნდა გჯობდეს ზელანდია მაგაში? მე დარწმუნებული არ შევეჯიბრებით, მე მაგის შეჯიბრი არ იქნება. არა, ისე მართალი ხარ, ქართველი კაცი რატო უნდა შეეჯიბროს ზელანდიელს ლუდისმაში? მართალი ხარ. ბოდიში, ჩვენ მივმართოს ვაუქმებ. ზელანდიაზე გამახსენდა და ერთი კულუარული ინფორმაცია გავიგე. ნაკრებში როგორც კაპიტანს 15 თამაშიდან არც ერთი წაგება არ გაქვს. ხო და ზელანდიასთან თამაშის წინ ჩვენს ზელანდიელ მწვრთნელს ღრმად პატივცემულ მილტონ ჰეიგს იმიტომ არ დაუყენები ხარ კაპიტნად, შეშინებია ზელანდიამ არ წააგოსო და ნაღდია ეს ამბავი? ხუბრობით რო ვთქვა კი, მაგრამ ნუ სიმართლეს არ შეიძლება. აბა რატო არ დაგაყენა კაცო 15 თამაშიდან რო არც ერთი წაგება არ ქონდა? ეხლა მოხდა ის ბოლო 8 თამაში, ეხლა მოხდა, თორე მანამდე არ იყო. აჰა, გასაგებია. შალვა. დიახ. ისე რუსებს რატომ უგებთ სულ? რაგბი გიყვართ თუ რუსები არ გიყვართ? ორივე. ორივე, მაგრამ ნუ ბრძოლა გიყვარს და ბრძოლაში კიდე მე მგონი ჩვენი ეშინიათ. აი რამე ისეთი ხომ არ თქვა სიტყვაზე, აი ძალიან თავისი სისუსტე რამე სიტყვით ხომ არ გამოუხატავთ ოდესმე? აი ხო არ თქვა მაგალითად რომ აი თქვენ ვერ გიგებთ ან რაღაცა რაღაცა ეგეთი რამეს ხომ ვერ მაგა ისე? მაგ უკვე აღიარეს დიდი ხანი, აღიარეს ერთი შანსი ქონდა ციმბირში თოლში როგორ თამაშეს, იქაც არ გამოვიდათ არაფერი და ციმბირში რომელ ქალაქში ითამაშეთ? კრასნოიარსკში. უი, უი, და იქაც გაანადგურეთ, ხო? იქაც გაში თებერვალში კრასნოიარსკში მინუს არ ვიცი, მე მგონი 15 იყო ან 20. თან თოვდა. უი, უი, საწყლები. არა, იქ თქვენს რომ ერთადერთი შანსი ქონდა დღეს და ვერ გამოვიყენეთ.
Cargi, ide ghetamașe bitco. Ehla, ce, Martali chiar. Kivit zahit, gaci rueba au magram. Raginda mai intin midis cu ecana. Sulhan sabam metotmete catet zilius chevida. Da, tu cand kide chevida, zilba mei cu se numrat chegishva neexerci. Xomase ara, xodik dishas. Oh, ara, meșuide numrat. Meșuide numrat, anu șuidieri gamu. An șuidieri, an kide exerci Italia tu gamu. Eg dasala gebeli. Ise aris magis șansi. Aris magram, uahluis momaul și armgunia, mitoro, comerciul turneria, da, gagidule. Anu, televizia mihida, ucet hamașebi, da, es, orieta schramec lande, mero gorcuici, asia, da. Anu, orieta schramec lande, armohte, ba, eget. Mero gorcuici, ce mi informații, da, es, upro. Zi dai șolul nepsi upro gargatit. Ce mi sac met hamași, da, moi dan zigamoslu. Mi se iti ramic, uirs, șala. Tu pirda pirargi șolul, ben, amexeși, arșe izli, ben, mapi mai ins mukcina metat. Ger mapi. O, ger mapi, da, mere upro. Arici, ba, e drovla, talbot. Ei, hola peric argatic nepsi, șala. I se arșe izli, ba, zuri pasot elema coreble, bo, argamu uicendu șansi, da, argamu am jaunu, ce mi zalia didi siguarului, ce ni erunului, nagrebis mimert. Zalia nagrebis. Bicebo, telieri, matșoris, meț, eterti, moți nave, var, zalien, dit patius. Sunt bravo, bravo, da, ide vei. Didi madu. Isem, baușo biden ragbis, mocarul, var, romicode, da. Ra poziția zima ta mașebdi. Cranumers. Cranumers, meț secunda meț, ca, ho, ra, mai în zvera, nu ermi hteba, perit ho, mai în zgava, vor vorbi, ce scas. Da, ai cargat bine. Ho, da, și înțeleg că nu mi-a găsit o magenie de tichran numărul. Ho, na, ce te-ai găsit cu gare? Ho, ra, apa șerki neba mei arșe mizlii, arșe mom chedi rogori la cât sumă gram. Ise lobjani de scădăi. Casoi neba romo unde ba mom martos cargat daurbi varzalien. Zalien gai. Cadă. Rugby zgarda, schiua sport ce tu gîți abedi. Tu mi-ți dar tu nebuli var pehburci ari var gîbdi. Pat cât sum gagi câteva. Ii, ana, pehburci s-a dat uheșii vika. Anu dat sa. Pehburci ți-mi tamașia, magram da, ana, cirechni, dar va terti tu eviare. Sugiari ma sui gîbdi da, mi-uhtiro ce mi sporti are. Aha, albat simulant obat sarșe gezvoda, magi tomat zgit hesru ce mi sporti. Oh, albat, albat. Ai magașit magrapati, uși cât sem rugby steps rar. Ui, pentru tele, bo, armiți, când eu, când spate, uși cât sem magram rugby steps, simulant obaru ar, actua se utcat, arceul im tavar, detalat, tau visi tavar. Nu, ce întâi, simulant obat, sota, tulik, ne bai, mi tom rom, video referie, ase cuia. Am ragat să rom ochteba, ca ultis am eureben moment, da, na huloben ram ochta im moment, ci da. Ce da, cudi gamu sa ce nic ne-o, mi-am gândit. Ise arari, vinme, vinme, ise ti ragbiste, ise sahi obi sosta toba, dahoec ili, ako sta video referi sa ckiru atku evdes. Ari se gândit? Egeti, ce da zneli, sam deși rogi gheben, mi-am gândit ce da zneli. To da ise coirili, sa ștan, hmismicu de naru, agac hdeba, ege... Ești saci roțaris. A, nu, hdeba. Rom saci ma urat gheba în romi ikțion, saci ma rom ugacțios urat gheba, amen tu mohta. A, an tu mohta im șem tu hevașe egu ca simulantoba agarar. Tu ar mohta da mașe. Nu, odna o helis da ce raze și eleba da i cu iloro, a ce nero vitom, ma grad ghicers da se șem de gra. Mo sa gheba tu la prestuj zadunda i cu adame. Beur cu ecana și ghita mașie da. Sada ăla zic argi mesa metaimi. Sad moa crean home. Sad moa. A, ăla zic argi sa cartuluș. Sa cartuluș. Sa cartuluș. Enia, e suicid cu ăla. Da, scoata șoris ruseci. A, Ițian? Da, Arian Holme, supra. A, nu, Ițian, e cartul, e dragul Iuars, rogul Iuars, e restaurane, e gludi, e caraki. Nu, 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 Rakshi, tradiția. Clubul s-a tamașat, clubul s-a tamașat, tradiția, romesa metaimi, ca ultimul s-ar. Ahla, șen, mesa metaimi, s-a ciovicat, s-ar da bune brivia, gada se mi smere, ciovic, zgoc neba, mesa me bloki, da. Cine asta arom vicode, romeli ciovac e bine, tetric, iteli tu șavi, romeli vicors. Roze. Pardon? Ce romeli, roze. Roze? Var disper. Ah. Păi, care ți hela, da, ubrau, da, gama grilebe. Da, zumet. Cargat, camera, sadari camera. Esegi,
ღოზე ჩამიციეთ, გასაგებია? Mașa se ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს მორაგბეთა ნაკრების კაპიტანი შალვა სუთიაშვილი. Ძვირფასო მაყურებლებო, ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით. Მე და შალვა გვერდით ოთახში გავაგრძელებთ ჭუკჭუკს.